ხალხური შემოქმედების რედაქცია დავალ გზებზე ემა ქშენი სალამურით 10 9 8 7 6 5 4 3 2 1 0 Thank you.
1938 წელს ივანე ჯავახიშვილმა მცხეთაში არქეოლოგიური გათხრების დროს აღმოაჩინა ახალგაზრდა ვაჟის სამარხი, რომლისთვისაც ჭირის უფალთ ძვლის უენო სალამური ჩაეყოლებინათ. ალბათ საზღვარი არ ჰქონდა ჩემს გაოცებას, როდესაც ამ საკრავს ჩავბერე და 2500 წლის წინ დატუნებული სალამური ავახმიანე. რას გშველოდა ნეტავ გულზეთ სალამური? შენი ცოდვით ალბათ ქვაც კი იწოდა. რა იცოდი რომ დღეს სიტყვას იბერიულს? შენს მაგიერ სალამური იტყოდა. შენ შთაბერე მაგ სალამურს გრძნობით სული. შენ ჩაუდგი საჭიჭიკეთ ჩიტის ენა. შთაბერე და ხმა გამოეც სამური. მან ხელდახელ ზეთისაკენ იწყოფრენა. შენი ხმები ეხლაც ესმის ქართლის ველებს. იგი ეხოთ შეინახა გულში ერმა. მე რომ მღერი, ის ხმა არის შენი ხმების. ვერ წაშალა 2500 წელმა. შენ გისმენ და იგი ტურფა სერაფიტი. ემაგ ხმებზე ქართულ ცეკვებს აღავლენდა. ასხლტებოდა ჰაერს როგორც ნიამორი და გარემოს ჩამოშლილ ტბებს ბუაფენდა. იქნებ შენი სალამურის ნასი ხმები, ჩემს გულის თქმას დროის ძაფით ეკერება და იმ სურნელს, რომელითაც შენს უნთქავდი, მე მერთვის და მორიდებით მეფერება. დაუკარი ჩემს თითებით სალამური, რადგან მე ვარ ძმაო შენი ბედის წერა, ბანი მოგცენ ჩონგურივით ტკბილ სასმელი, ის გადაგხვდეს, რაც ჰქონია შუბლის წერა. დავალ გზებზე ემაგ შენი სალამურით, დაუეცრი ეს ზმანება ცხადი გახდა. ჯადოსნური თილის მითვარ მუდამ თრალი, შენი ჰანგი ლერწმის ყელში ჩამისახლდა, შენი სული ამომღერის საკრავიდან პლადედება, ენაცვლება იბერიონს. შენი მცხეთა დღესაც გადგას ნათლის სვეტად, კვლავ უყარხარ უბერებელ კავკასიონს. ქალაო, მითხარი ვინ ხარ? სტყვიდა მამკალი მალეო, ვიცოდე შენი მოსვლითა. ნეტა, ვინ გაახარეო? ვისი ხარ? ვისა ეკუთვნი? მითხარ ნუ დაახანეო, თუ გულის სწორი არ ახავს. ქალაო, მე შემიყვარეო. ქალაო, აქ შენი მოსვლითა. დღე გამიცენე შავიო, სწორედ იმ დღიდან ჩემს ტანში ქრის და ფიალების კარიო, როგორც გამწირულს უშველის მღელვარეს ვაშინარიო. ისე აქ შენი რიმილი ჩემთვის წამალი არიო. რად ხარ ეგეთი ლამაზი? ღმერთო, შენ დამიფარეო. შენი აქ მოსვლა იყო და ჩავიდა მზე დამთვარეო. თორემ თუ გულს ჩამივარდი, დასტურს არ მომცემ მალეო. იცოდე, თავს ამოვიკლავ, დღეს იქნება თუ ხვალეო. მინდვრის ყვავილებს შევკონავ, ოღონდ შენ გაიხარეო. მოგიძღვნი ვარდსა იასა წარბი, ნუ შაიყარეო. ერთი გულჯავრი ვაშკაცი, შენ შრდილში შაიფარეო. ვეღარ გისწორებ თვალებს აკთხავ, ჩადრი მოიფარეო. ჩამოიქროლე მოვარდი როგორც ხევხურში წყალიო, გულზედ დამნეცი როგორაც დაქანებული ზვავიო. ნება იმარ ჯერ გადამკარ, ვით მოქნეული ხმალიო. გადამარი წებინა ვარ, ვინაა ჩემი გვარიო. ქალავ ნეტარა შეწოდე, რაც დამიბრმავე თვალიო. ტრფიალის სილა გამაწანა ჟღერ და ტკბილად ქნარიო. ჩემს თვალებს ვერ არ უნახავს ესე ლამაზი ქალიო. მიყებს ეგ შენი ვნებანი როგორც ნაგაზი ამიო. ქალავ, მითხარ ვინ ხარ? სტყვიდა მამკალი მალეო, ვიცოდე შენი მოსვლითა ნეტა, ვინ გაახარეო? ვისი ხარ? ვისა ეკუთვნი? მითხარ ნუ დაახანეო, თუ გულის სწორი არ აკრავს. ქალაო, მე შემიყვარეო.
საკრალების ისტორია შორეულ საუკუნეებში ვითარდება. დაბადების ებრაულ ტექსტში ასეა ნათქვამი: თუბალი იყო მამა ყოველთა დამკვრელთა სალამურზე და ბარბიცზეო. დაბადებაში მოხსენიებული თუბალი იაბალი ივანე ჯავახიშვილმა ცხადყო, რომ მუსიკის წარმომჩენლად მიჩნეული პიროვნების სახელია და წარმოადგენს თობალ სახელის ახალ ფორმას. წყაროში ამ სახელით მოხსენიებული პიროვნების მსოფლიო მამამთავრად მისი გამოცხადება მიუთითებს თობალების ან თაბალების განსაკუთრებულ დამსახურებაზე მსოფლიო სამუსიკო ხელოვნებაში. ქართული, ასურული, ბერძნული, ებრაული მონაცემები ლაპარაკობს იმის შესახებ, რომ ხმელთაშუა ზღვისა და შავი ზღვის აუზში მოსახლე ძველი კულტურული ხალხებიდან ის მდიდარი ტრადიციების მქონე